მადლობა ასეთ შეფასებისთვის. მეტ მოტივაციას მაძლევს პირადი გამოცდილებიდან რაღაცები გაგიზიაროთ, ვისთვისაც ახალია ეს ტერმინი მოკლედ ახსნი, ეს არის ვაჭრობა, რაც გულისხმობს მოკლედ დროში ფასების ცვალებადობაზე მოგების დაფიქსირებას. მაგალითად რაღაც იყიდეთ იაფად, შემდეგ აყიდეთ ძვირად. რომ არ აგიჟოთ ერთმანეთში ჩემი კონტენტი იკეთდება ინვესტიციებზე და ამ შორის განსხვავებას მარტივად აგიხსნით, ინვესტიციები არის გრძელ ვადაში მოგების დაფიქსირებაზე გათვლილი, ტრეიდინგში ეს მოკლე ვადაში ხდება, რისკებიც ინვესტიციებში შედარებით ნაკლებია ვიდრე ტრეიდინგში, ანალიზიც ინვესტიციებში ფუნდამენტური კეთდება, ხოლო ტრეიდინგში ძირითადად ტექნიკური ანალიზი გამოიყენება, ასევე ჩართულობა ინვესტიციებში ყოველდღიური არაა საჭირო, ტრეიდინგში ყოველდღიური და აქტიური ჩართულობა გამოიყენება ძირითადად და მოგებას რაც შეეხება ინვესტიციებში არის შედარებით სტაბილური და დროშის ზრდადი, ხოლო ტრეიდინგში არის სწრაფი მოგება, მაგრამ მერყევი არის ხოლმე პერიოდი, როცა მოგებაზე ვერ გადიან ტრეიდერები. პროფესიას რაც შეეხება ჩემი თვალით დანახული, ერთ-ერთი საუკეთესო პროფესიაა იმისათვის, რომ მოკლე დროში ძალიან დიდი თანხები დააგენერირო და გაზვიადებული არ იქნება თუ ვიტყვი, რომ რამოდენიმე წელში შეიძლება რამოდენიმე ნულიანი თანხა კონდეს ბალანსზე და მე ვიცნობ ადამიანებს, ვისაც უმართავს მილიონიანი პორტფოლიოები და სწორედ მათი პატივისცემიდან გამომდინარე საკუთარ თავს უფლებას ვერ მიცემ ტრეიდინგზე რჩევები გავცე და თუ უფრო მეტი დაგაინტერესებთ უშუალოდ როგორ ხორციელდება ეს საქმიანობა, შეგიძლიათ YouTube-ზე ნახოთ Crypto Alliance არის ასეთი არხი და იქ უფრო მეტ რამეს გაიგებთ ზოგადად ამ პროფესიის შესახებ. ხოლო რაც შეეხება ჩემ დამოკიდებულებას, მეც ვცდილობ დავხინო უკეთესი გავხდი ამ პროფესიაში, მაგრამ ჩემი მიმართულება, ანუ ჩემი ბექგრაუნდიდან გამომდინარე, ვცდილობ რაღაც ალგორითმებით ბოტების აწყობას და ამ ბოტებით ვაჭრობას. ისეთივე მიმართულება არ მაქვს აღებული, რასაც ტრეიდერობა გულისხმობს პირდაპირ მნიშვნელობით. ხოლო რაც შეეხება პროფესიას გრძელ ვადაში და მომავალში, ჩემი აზრით გაუჭირდება მაინც ხელოვნურ ინტელექტს და ბოტებს და ასე შემდეგ ამ პროფესიის ჩანაცვლება, ეგრე მგონია და რა ვისაც გამოვა ამ პროფესიის მაღალ დონეზე აყვანა, ჩემი აზრით ძალიან მაგარ რაღაცას მიაღწევს. ძალიან უწევს ეს პროფესია მოკლედ და თუ ვინმე აპირებთ, ჯობია რომ პროფესიონალი ადამიანებისგან მიიღოთ უფრო მეტი რჩევა უშუალოდ ტრეიდინგზე და მოტყუდებით და შეიძენთ რაღაცა კურსებს ისეთი ადამიანებისგან, რომლებიც რეალური შედეგებიც არ იცით და არ გინახავთ. ასევე კრიპტო ბაზარში იყიდება ერთი ძალიან მაგარი ტრეიდერის კურსი თეზის, მასაც დიდი რეკომენდაცია უბრალოდ არ ვიცით თანხიდან გამომდინარე რამდენად შეცვლებით, მაგრამ ამაზეც ეს ინფორმაცია შეგიძლიათ მოვაწოდოთ. ამ ორ ადამიანს ვიცნობ, რომელსაც ძალიან დიდი თანხები უმართავთ და ძალიან კარგად არიან და დანარჩენი არ ვიცით, თქვენც უნდა გააკეთოთ რისერჩი და უფრო მეტს გაიგებთ. წარმატებები.